პარიზის ტერაქტის შემდეგ, როდესაც მივედი უნივერსიტეტში, ნაწილმა ადამიანებისა, რომლებმაც ცოდნენ ჩემი რელიგიის შესახებ, რომ მე ვარ ისლამის წარმომადგენელი, მუსლიმი, საკმაოდ სხვანაირი თვალით შემომხედეს, მათი კონკრეტული ტერმინოლოგიებიც განსხვავებული იყო, მაგალითად ტერორისტი ხარ, ტერორისტების წარმომადგენელი ხარ და ასე შემდეგ. ასე ვრცელდებოდა რამოდენიმე დღე. მეორე მესამე დღეს მეგობრებმა მკითხეს, მაგალითად, რატო შენ როგორი მუსლიმი ხარ? ზოგადად რატომ ხდება ისლამის სახელით ტერორიზმი? აქედან გამომდინარე დავჯექი, ვისაუბრეთ, დისკუსიაც გვქონდა ლექციებზე, თუმცა რამოდენიმე მართმადიდებელი აღმოჩნდა ისეთი, რომლებმაც ესე პირდაპირ სახეში მომახალეს, შენ ტერორისტი ხარ, შენი გვეშინია და ანუ ახსნა განმარტებები, თუ მე როგორი მუსლიმი ვიყავი ან რადიკალი მუსლიმანი თუ ვიყავი. არ დააინტერესა, იმიტომ რომ მას ჰქონდა ესეთი სტერეოტიპი, რომ ისლამი ასოცირდებოდა ტერორიზმთან. სიმართლე გითხრათ, აქამდეც მიწევდა ხშირი იყო შემთხვევები, როდესაც ჩემი მეგობრები და არსებული გარემოში მიწევდა, დაძაბულ სიტუაციაში მიწევდა ყოფნა, იმიტომ რომ მაგალითად გავხსნამდი პირველ კურს, როდესაც გქონდა მე და ჩემს მეგობრებს რელიგიის თემაზე განსაკუთრებული პრეზენტაციები. ჩემმა მართმადიდებელმა მეგობარმა ინტერესისგან გამომდინარე გააკეთა ისლამის თემასთან დაკავშირებით პრეზენტაცია, თუმცა პრეზენტაციის დაწყებამდე ჩემმა თანაკურსელმა წამოდგა, პროტესტის ნიშნად დატოვა აუდიტორია და განაცხადა, რომ ის არ დაესწრებოდა ამ პრეზენტაციას, იმიტომ რომ ისლამი მასში ასოცირდებოდა ტერორიზმთან. პროტესტი ვერ გამოვთქვი, იმიტომ რომ დუმდი. ვერ ხვდებოდი მეთქვა თუ არა საზოგადოებისთვის, რომ იმ მომენტში მე ვიყავი ისლამის წარმომადგენელი და ის შეეხო ჩემს შინაგან სამყაროს და შემზღუდა. თუმცა სიმართლე გითხრათ, დროის გასვლის შემდეგ მე ამ მეგობარს დავახოვდი, ვილაპარაკეთ ჩვენ ამ თემაზე, ჩემს მიერ შეთავაზებული ძალიან ბევრი წიგნი წაიკითხა, გაეცნო და ძალიან ამაყივარ, მიხარია ხოლმე წარსულს რომ გადავხედავ, იმიტომ რომ დღეს მას რეალურად შეუძლია განასხვაოს ისლამის წარმომადგენლები და რადიკალი ისლამის წარმომადგენლები, იმიტომ რომ მას თამამად შეუძლია თქვას, რომ მე არა ვარ ტერორისტი მუსლიმი და ყოველთვის ჩემთან მეგობრობის დროს ის არასდროს არ განიცდის საფრთხეს.